მოგესალმებო, მოგესალმებით და მადლობას გიხდით იმ წლებისთვის, რომელიც ერთად გავატარეთ და ჩვენი ერთად ყოფნა დღეს დასრულდება, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის გამარჯვება ნიშნავს დამშეულ პენსიონერს, კრიმინალის და ქურდის ბოგინს ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ დღეს საქართველოში პრობლემებიც არის, გაჭირვებაც არის, იმიტომ რომ გველოდება იგივე უფსკრული, რომლიდანაც ვერ ამოვედით, იმიტომ რომ დედებს ეშინიათ ბავშვების ქუჩაში გაშვება, იმიტომ რომ კანონიერი ქურდი და კრიმინალი არის დღევანდელი ხელისუფლება, იმიტომ რომ ქართველებს ეშინიათ პოლიციელის დანახვა, იმიტომ რომ ბევრ თქვენგან სამსახური არ აქვს, ან ექიმთან ვერ მიდის, ან სხვა პრობლემა აწუხებს, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის გამარჯვება ნიშნავს დამშეულ პენსიონერს, კრიმინალის და ქურდის ბოგინს ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენი პარტიული ინტერესი პირველ რიგში ემსახურება პარტიას, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა ყველა ფეხის ნაბიჯზე დამცირებს ადამიანებს და თხოვს ფულს. აი ეს არის ნაციონალური მოძრაობა, ისე როგორც დღემდე მოვედით ერთად, წავალთ ერთად, იმიტომ